ბათუმისა და გონიოს სანაპირო ზოლზე დღეიდან სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადების მორიგეობა დაიწყება. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა დემეტრე თავდადებულის ქუჩის დასაწყისში სანაპირო ზოლში მდებარე მედპუნქტის ტერიტორიაზე განთავსდება და მოსახლეობას პირველად სამედიცინო დახმარებას დილის 9 საათიდან საღამოს 10 საათამდე გაუწევს. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფის განთავსება ქობულეთის ზღვისპირა ზოლშიც იგეგმება. აღნიშნული გადაწყვეტილება აჭარის ჯანდაცვის სამინისტრომ, აჭარის საგანგებო და გადაუდებელი სიტუაციების მართვის სააგენტომ, ბათუმის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრმა და უნიმედი აჭარა ქობულეთის სამედიცინო ცენტრმა ერთობლივად მიიღეს. რატომ გახდა საჭირო სანაპირო ზოლზე სამედიცინო დახმარების ბრიგადების განთავსება და რა შემთხვევები დაფიქსირდა ბათუმში ტურისტული სეზონის განმავლობაში, ჩვენს მომდევნო გამოშვებაში ნახავთ. მოწამლულობაც არის, ხრჩობის შემთხვევებიც იყო და ეს ამ შემთხვევაში ბრიგადების ადგილზე ყოფნით იქნება მაქსიმალურად აღმოფხნული პრობლემა. მედპუნქტებს არ გააჩნიათ ის საჭირო მოწყობილობები, რაც გააჩნია სასწრაფო სამედიცინო ბრიგადას, შესაბამისად ამ პრობლემის თავიდან აცილების მიზნით იქნა გადაწყვეტილება მიღებული.